ეთერში ახალი ცხრაზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ბაშარ ასადის არმია ქიმიური იარაღის გამოსაყენებლად ემზადება. სენსაციურ განცხადებას სირიიდან თურქეთში გაქცეული გენერალი ავრცელებს. მუსტაფა შეიხის მტკიცებით მეამბოხეთა დაზვერვამ საწყობებიდან ქიმიური იარაღის ადგილმდებარეობის შეცვლის შესახებ ინფორმაცია მიიღო. გენერლის განცხადებით რეჟიმი ქიმიური იარაღის გამოყენებას მთელი ქვეყნის მასშტაბით აპირებს. დღესვე თურქეთში სირიის არმიის კიდევ ორი გენერალი გაიქცა. ისრაელი კი სამხედრო მოქმედებებისთვის ემზადება. თელ-ავივში შიშობენ, რომ ქიმიური იარაღი და რაკეტები შეიძლება სირიიდან ლიბანში გადაიტანონ და ორგანიზაცია ჰეზბოლას ხელში აღმოჩნდეს. ასეთ შემთხვევაში ისრაელი სამხედრო ძალას გამოიყენებს. ისრაელის მტკიცებით სირია და ირანი ჰეზბოლას საქმიანობას აფინანსებს და შიიტურ ორგანიზაციას იარაღით ამარაგებს. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ სირია ლიბანის საზღვარზე განვითარებულ მოვლენებს. ასადის დამხობის შემთხვევაში ჰეზბოლა სირიის ჰაერ საწინააღმდეგო რთული კომპლექსების ხელში ჩაგდება შეესდება. შეიძლება ეს იყოს მიწა ჰაერი მიწა ტიპის რაკეტები ან ქიმიური იარაღი. ჩვენ ნებისმიერი სცენარისთვის ვემზადებით. ეგავის ბრძანება, რომ არმია მომზადება დაიწყოს. მეკობრეთა წინააღმდეგ ბრძოლაში ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა მნიშვნელოვან შედეგს მიაღწია. სომალის სანაპიროსთან ახლოს გასულ წლებთან შედარებით მეკობრეთა თარეში წელს თითქმის ორჯერ შემცირდა. წარმატებული შედეგის მიუხედავად აფრიკის სანაპიროსთან ნატოს საზღვაო სამხედრო ოპერაციები მაინც გაგრძელდება. ადენის ყურესა და ინდოეთის ოკეანეში იანვრიდან ივლისამდე მეკობრეობის 17 შემთხვევა და 69 გატაცება დაფიქსირდა. შარშან ამ დროს სხვადასხვა მცურავ საშუალებებზე 266 თავდასხმა მოხდა. უზარმთხოების კონტინგენტის გაზრდის გამო წელს თავდასხმები შემცირდა. ფიქრობ, წარმატებას მივაღწიეთ, პროგრესის სახეზეა, მაგრამ მეკობრეობა ბოლომდე ვერ აღმოიფხვრა. ამიტომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ოპერაციები და შევასრულოთ მძიმე სამუშაო, რომ ზღვის არეალიდან უკანასკნელი მეკობრე გავაქროთ. სომალის სანაპიროსთან მეკობრეებთან ბრძოლაში ნატოს გარდა ჩართულია ომანის სამხედრო საზღვაო ფლოტი. თანამშრომლობა და კოორდინაცია სხვადასხვა ალიანსებთან და სახელმწიფოებთან ხდება, მათ შორის ომანთანაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თანამშრომლობის შედეგად ჩვენ ორიენტირებულები ვართ სპეციფიკურ ტერიტორიებზე, სადაც მეკობრეები შეიძლება აღმოჩნდნენ. აფრიკის სანაპიროსთან საპატრულო ოპერაციაში როგორც საზღვაო, ასევე საჰაერო ძალები მონაწილეობენ. ცეცხლის გახსნამდე სამხედროები მეკობრეებს აფრთხილებენ და დანებებისგან მოუწოდებენ. მეკობრეთა სამიზნეს სავაჭრო ხომალდები და ტანკერებია, რომლებიც საზღვაო შესავსებად იემენის კუნძულ სოკოტრასთან ჩერდებიან. მეკობრეების თარეშის გამო სოფლის სხვადასხვა კომპანიებს ერთ წელიწადში რამდენიმე მილიარდიანი დოლარი ზარალი მიადგათ. კოლორადოს შტატში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ მთელი ქვეყნის მასშტაბით კინოთეატრებში დაცვა გააძლიერეს. მეტროპოლისებში პოლიციელები კინოთეატრების გარშემო პატრულირებენ. ქალაქ აურორაში მომხდარ თავდასხმას 12 ადამიანი შეეწირა, დაჭრილია 59. კოლორადოს ტრაგედიის შემდეგ იარაღის ტარების უფლებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა. ამერიკელთა ნაწილი იარაღის ტარების აკრძალვას ითხოვს შეერთებულ შტატებში. მოქალაქეები 283 მილიონ ერთეულ ცეცხლსასროლ იარაღს ფლობენ. ტრაგედიასთან დაკავშირებით დღეს განცხადებები შეერთებული შტატების პრეზიდენტმა და რესპუბლიკელთა საპრეზიდენტო კანდიდატმა გააკეთეს. დღეს ბევრი თქვენთაგანი საარჩევნო კამპანიისთვის შეიკრიბა. ველოდებოდი, რომ გვექნებოდა საუბარი სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ აქედან რამდენიმე მილის მანძილზე ქალაქ აურორაში შეიარაღებულმა პირმა 12 კაცი მოკლა. ვიკვლევთ ყველა ფაქტს, რომ დავადგინოთ თუ რა მოხდა. პოლიციამ ერთი ეჭვმიტანილი დააკავა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ უსაფრთხოებისათვის. ჩვენი გულები სიტყვით აღუწერელმა ტრაგედიამ დაამძიმა. მე და ენი უერთდებით პრეზიდენტისა და პირველი ლედის და ყველა ამერიკელის მწუხარებას და თანაგრძნობას გამოვხატავთ დაღუპულთა ოჯახების მიმართ. რუსეთში ცნობილი უფლებადამცველების სათათბიროს ახალგადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ახალი კანონის მიხედვით საზღვარგარეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია ჯგუფები უცხოეთის აგენტებად გამოცხადდებიან. არასამთავრობოების მტკიცებით კრემლი ცენზურას ამკაცრებს და სამოქალაქო საზოგადოებაზე კონტროლს აძლიერებს. უფლებადამცველები ამდაბით განსხვავებული აზრის დევნა დაფასებენ. მიღებული კანონი არალეგიტიმურია, უნდა დავიცვათ ჩვენი უფლებები. ვაცხადებთ სამოქალაქო დაუმორჩილებლობის კამპანიას. პუტინი ლუკაშენკოს გზით მიდის, მას ოპოზიციის განადგურება უნდა. პრეზიდენტი რეპრესიულ პოლიტიკურ კამპანიას ახორციელებს. იულია ტიმოშენკო გამოჯანმრთელდა ხარკოვის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის მტკიცებით ერთ პრემიერს სასამართლოს ხდომაზე დასწრება შეუძლია. ავადმყოფობის გამო ტიმოშენკო სასამართლო პროცესი სამჯერ გადაიდო. მომდევნო პროცესი 23 ივლისს არის დაგეგმილი.
სამხედრობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით იმოშენკოს 7-წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს ერთპრემიერი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და ბრძოლას ევროსასამართლოში აპირებს.